Vagmerts qolapris atvis. Madlo vagmerts imisatvis, rats iqo, rats aris da rats ikneba chven chorebashi. Madlo vagmerts imisatvis, ro mogvetsa sulieri da fizikuri zalebi, agvesulebina samto liturgia, ziarebuli qavi ceshmaritat patiosansa sisxsa da khortsa. Uplis aghmrtisa da matskhorisa chvenisa Ieso Khristes. Amudides saidmulos, romelsats ghmerti gviçqaroebs, tsodvili da mankieri gulis mkhone katsobriobas, chvens gansatsmendelat, tsatasasupeoshi da maradisobashi dasamkvidrebat. Dghevandeli dghe aris pirveli shvideulis shabati didi markhvisa da dghevandel dghes eklesia ixsenieps ceshmaridat did moghvatsesa da did moçames Theodore Tironz. Titon moçame სიტყვა მოწამე ქართულ ენაში გადმოიტანება და ასეთი აღნიშნული აქვს მარტვილი მარტვილია მარტვილია ნიშნავს დამოწმებას მარტვილი ნიშნავს ადამიანს რომელიც დამოწმებელია მოწამე ნიშნავს არა იმას რომ ადამიანი აწამეს არამედ ნიშნავს იმას რომ მან დაამოწმა დაამოწმა საკუთარი სარწმუნოება მიუხედავად იმ მოპყრობისა მის მიმართ როგორათაც მოეპყრო წუთისოფელი და ადამიანი მან მაინც დაამოწმა საკუთარი რწმენა და საკუთარი მართლმადიდებლობა და ხშირად როგორ არის იცით ჩვენი შეფასებით როდესაც ასეთ მოვლენებს ვაფასებ ვიღაც ადამიანები თქვიან რომ აი რა არის აქ სწორი და ნორმალური ხო ადამიანი ასე აწამეს ადამიანს ასეთი განაჩენი გამოუტანეს მაგრამ ჩვენი ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი რამ არის რომ ჩვენ ყველაფერს ვაფასებთ მარადიულობიდან გამომდინარე. თუ ჩვენი ყველაზე დიდი მონაპოვარი არის ეს რომ ჩვენ ყოველივეს ვაფასებთ მარადიულობიდან გამომდინარე. მარადიული ცხოვრებისთვის რას ნიშნავს ესა თუ ის მოქმედება ადამიანისა ამ წუთისოფელში. და თუ კი ჩვენ შევაფასებთ იმითი რომ ისე იგი ამ წუთისოფელში რას ნიშნავს ბედნიერება მაშინ ჩვენ ბევრი კითხვები გაგვიჩნდება. სამართლად შეიძლება ძალიან ბევრი კითხვები გაგვიჩნდეს ჩვენ რომ თქვათ რომ ეს რატო ხდება ეს ისე რატო ხდება და ხშირად ადამიანებს გვაქვს ხომ ასეთი რაღაც რომ ისე იგი რატომ იტანჯება მართლმადიდებელი ადამიანი რატომ იტანჯება მართლმადიდებელი ადამიანი რატომ არის რომ მალე კვდება ჩვენ ხომ ვევედრებით ღმერთს ბედნიერებისთვის და სიხარულისთვის ამ ფონზე ჩვენ თითქოს ხედავთ გარეთ რომ ადამიანები რომლებიც ამ წუთისოფლის სულით ცხოვრობენ უფრო მეტი დიდი ხანი ცოცხლობენ შეიძლება უფრო მეტად გახარებულები დადიან ამ სამყაროში და იძახიან რომ ისინი ბედნიერები არიან მაგრამ აი თუ კი ჩვენ მარადიულობას მოვაცილებთ ამას ძალიან უსამართლო გამოვა ეს ყველაფერი ჩვენთვის მართლმადიდებლებისთვის ჩვენ ამ წუთისოფელში თითქოს ვიკლებთ ყოველივეს ამ წუთისოფელში თითქოს ვიკვეთავთ ყველაფერს რომ აი ეს წუთისოფელი რასაც სიამოვნებას ეძახის ამაზე უარს ვიძახი და ამასთან ერთად ხო ისე იგი ხედავთ რას რომ ისე იგი თუ ჩვენ ესე უნდა ვიცხოვროთ და აქაც ბედნიერები არ ვიყვეთ რა შინაარსი აქვს ამ ყოველივეს მიხვდით ამიტომ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის აი ჩვენი დიდი წმინდანები დიდმოწამე თეოდორე დიდმოწამე გიორგი რომლის სახელობის ტაძარში ჩვენ ახლა ვართ აი ესენი იყვნენ ადამიანები რომლებიც მარადიულობიდან უყურებდნენ ამ თავის ცხოვრებას ანუ კვდებოდნენ ქრისტესთვის სიკვდილს ეძიებდნენ როგორც ამას ვახტანგ გორგასალი წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალი ბრძანებს და ისინი ამით სიცოცხლეს მოიპოვებდნენ ყველა მათი წამება ყველა მათი ისე იგი ხორცზე მიყენებული წამება ეს იყო მიახლოება მარადიულ ცხოვრებასთან იმას რასაც ეს ადამიანები მოკლედ ეძებდნენ ყოველთვის და მარადიულობის გარეშე ეს ცხოვრებას თავისთავად კარგავს შინაარს უშინაარსო ხდება აი ჩვენთვის წეღა რასაც გეუბნებოდი მაშინ უშინაარსო არის ჩვენი ესე გულმოდგინება ჩვენი ესე ტაძარში ყოფნა ჩვენი ესე ლოცვა და გახსოვდეთ ყველას აქ ნუ დაელოდებით ნუ რავინ ისე იგი შექებას აქ ნუ დაელოდებით ნუ რავინ ამის გამო რაღაცა ისე იგი ვიღაცისგან აქვე ბედნიერებას ღმერთი მოგცემს აქაც საკმარის მაგრამ გახსოვდესო ჩვენ გვიმზადებს უფალი მარადიულ სიცოცხლეს ჩვენ ვემზადებით მარადიული სიცოცხლესთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის გადამწყვეტი რამ ჩვენს ცხოვრებაში და ძალიან მნიშვნელოვანია ხა ხვალ იქნება ისე იგი მართლმადიდებლობის ზეიმი და აი ჩვენ უნდა ვიფიქროთ რას ნიშნავს ეს ზეიმი ნახეთ როგორ არის რაზე არის საფიქრებელი ახლა აი წარმოიდგინეთ უბრალოდ ხო მატერიალური არის ეს ყველაფერი და ერთ დღეს რომ მოინდომონ ამ წუთისოფლის მავანმა რომ სახარების აი ყველა წმინდა ლიტერატურა გაანადგურონ
Ay tıkat zağar tuş samisuna da ay zağar tuş samkaros es kovalı. Rogor pikrobt, rogor unda kadar çes martvan deblo. Ay koyla çöent hagani unda yıkot sahare. Ay koyla çöent hagani sahure ba unda yıkot sahare. Romerti Kristiyan yadamyan sahure ba sırda akur de yadamyan. Şen unda şegezlos misit sahure bit. Tats ero xelaxlat mindat ere. Şen unda şegezlo im paseolobe bit. Rogorat tats Kristiyan yadamyan sahurobs. Ay esi koz gagzelebat mindat erelis. Ამიტომ აი ჩვენი ყოფნა აი მართლმადიდებლობის ზეიმი ზუსტად ეს არის. ჩვენს გარეთ კი არ არის. ჩვენში არის ეს ზეიმი. ჩვენში უნდა იზეიმებოდეს მართლმადიდებლობა და ჩვენში უნდა ზეიმობდეს სახარება და მისი მცნებები. და ამ ზეიმით უნდა იყოს ადამიანის გული ისე იგი გახარებული. დღევანდელ დღეს აი ჩვენ რას უნდა ფიქრობდეთ, იცით? დღეს ჩვენ ერთი კვირა გავატარეთ უკვე, ხო? Ერთი კვირა გავატარე და ჩვენ გულში უნდა იყოს როგორი მდგომარეობა, იცით რომ აი ძველი კაცის განზარცულობისა. უნდა რაღაც ის ნებები დამცხრალი იყოს უკვე, რაღაც აი ბრძოლა უნდა გადაიაროს უკვე. აი გადავლილი უნდა იყოს ეს ბრძოლა თავში პირველი 2-3 დღე ადამიანს ბრძოლა აქვს და მეორე უკვე უნდა გაგიშვა სამ ყველაფერმა და სიმშვიდემ უნდა დაისადგუროს. იმ საოცარმა სიმშვიდემ რომელიც ახლავს მოკლედ ჩვენს ტაძარში ყოფნასა და ლოცვას. ამიტომ გვახსოვდეს ყველას. Ახსოვდეს ყველას, რომ ჩვენ ვართ ყოველი ადამიანი უნდა ვიყვეთ, თითოული ადამიანი უნდა იყოს სახარების გაგრძელება. Თითოულ ადამიანსო შემოგხედავენ დღეს, უნდა ფიქრობდნენ ისინი, რომ აი წმინდა წერილი და არა აქვს მნიშვნელობა, ვერ გაქრება საღვთომადლი, ვერ გაქრება წმინდა წერილი, ამიტომ რომ აი ამ ადამიანებში რო უყურებ, იხილება ეს ღვთისმადლი, მათ მოქმედებებში, მათ ცხოვრებაში და მათ მოკლედ აზროვნებაში და მათ სულისკვეთებაში. Ამიტომ აი დღევანდელი დღე უნდა იყოს ხვალინდელი დღის ესეთი მოსამზადებელი თეოდორე ტირონის ხსენება ზუსტად ამ დღეს არის აი ახოვნების გამო შინაგანი რწმენის გამო ადამიანმა რომელმაც ეს ამ წუთისოფლისა დათმო ეს წუთისოფელი ამ წუთისოფლის სიამეებს უთხრა უარი და მარადიულობას შეუერთდა თუნდაც დიდი ტანჯვის ფონზე დღევანდელმა წმინდა წერილმა ზუსტად ეს გითხრა ხო რომ რაო ამას გამცნებ თქვენო რათა იყარებოდეთ ურთიერთარს უკეთ თუ სოფელი გძულობ თქვენ, უწოდეთ რომ პირველად მე მომიძულა. უკეთ თუ სოფლისაგან იყვენით, სოფელი თვის თაყვარობდა. სოფელს თავისები უყვარს, მაგრამ არა სოფლისაგან იხარ თქვენ, არამედ მე გამოგირჩიეთ სოფლისაგან, ამისთვის ძულ თქვენ სოფელსა. ამიტომ ის სული რომელიც სამყაროშია და წუთი სოფელშია, გამორიცხულია თუკი ჩვენში ქრისტეს სული არის, ჩვენი მოძული არ იყოს. ამიტომ როგორც ძულს მას მაცხოვარი როგორც ზულს მისი მცნებები ასევე ზულს მას ნებისმიერი ქრისტიანი ამ სულს და ნებისმიერ ქრისტიანს ცდილობს რომ ის დააკლოს მარადიულ ცხოვრებას და ამიტომ უფალი გვეუბნება და გვანუგეშებს კიდეც ხო რომ ეს ყოველ იქნება თუ კი შეიძულეს თვითონ ჩვენს არ გვექნება აქ დალხენილი ცხოვრება თუ კი მაცხოვარი შეურაცხყვეს ჩვენ შეურაცხყოფას მოგვაყენებენ და ჩვენ სარწმუნოებასაც შეურაცხყოფენ მაგრამ არასოდეს არ უნდა დავკარგოთ ჩვენ მარადიულობის იმედი. ხოლოთ ამით შეიძლება რომ დავითმინოთ ეს ყოველივე და ერთმა თეოდორე ტირონის მსგავსად მოგცეს ამის ძალა ჩვენ ყველას რომ ჩვენი სარწმუნოების ურყეველობაში ვიყვეთ ყოველთვის. ეს ურყეველობა კი არ გამოიხატოს რაღაცა ჩვენს ლოზუნგებში, კი არ გამოიხატოს ჩვენს რაღაცა აი გარეგნულად წამოძახილებში, არა. ეს ყოველივე გამოიხატოს ჩვენ თბილ რწმენაში შინაგანად, აი რომელიც ჩვენ გვათბობს პირველ რიგში, ჩვენს რომ ჩვენ რო გვამშვიდებს პირველ რიგში და ბედნიერებას რო განიჭებს. მიუხედავად ყველაფრისა, რაც სამყაროში ხდება, შენთვისო დაждები და დადგები სადმე მშვიდად და აი ბედნიერებას და სიხარულს რო გაიცლი, განიცდი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სამყარო იშლებოდეს. მიუხედავად სამყარო ისე იგი მიდიოდეს ერთმანეთისთან, ერთმანეთთან როგორც დღეს უყურებ დაპირისპირებაში და სიბოროტეში. ამიტომ აი ეს თბილი სარწმუნოება უნდა გქონდეს, ეს მართლმადიდებლობა ეს არის, აი გულის გამთბობი, გულის სიხარულის მომნიჭებელი, ბედნიერების მომნიჭებელი სარწმუნოება არის. ამიტომ რომ არ არის ეს ამწუთისოფლის სარწმუნოება. ეს არ არის ამ წუთისოფლისა. აქაური არ არის, როგორც მაცხოვარი ძახი. თუ კი სოფლისაგან იყვენითო, სოფელი თავისებს შეიყვარებდა, მაგრამ არ ხარ თქვენ სოფლისაგანი. რატო? იმიტომ რომ თუ სულიწმინდის მადლს ვატარებთ ჩვენ, მაშინ ადამიანი ამ წუთისოფლისა არ არის, იმიტომ რომ სულიწმინდა ამ წუთისოფლისა არ არის. ის არის ქრიმის სამების წიაღიდან და ის არის სასუფევლის
მკვიდრი და ამიტომ ჩვენც ყველანი უნდა ამ სულის მატარებლები ვიყვეთ. Ერთმა დალოცვილი, გახარებული, ჯანმრთელი და ბედნიერი გამყოფოთ თეოდორე ტირონის ლოცვითა და მეოხებით და ერთმა აი მისნაირი მხნეობა მოგცეს. მისნაირი მხნეობა და სიხარული იმისა, რომ ქრისტესთვის ჩვენ თავს დავდებ და ქრისტეს სარწმუნოებისათვის ჩვენ არ შეგურცხვება. არ შეგურცხვება ამისე. გითხარით კიდეც, რომ აი გახსოვდეთ, ჩვენ რო ამ ბრძოლაში შევდივართ, ამას მოყვება აუცილებლად ბრძოლა. Ну, ფიქრობ თქვენ რომ აი როგორ არის, იცით? ჩვენი სარწმუნოება არის გულის ამორევისა რა. აი გულს ისე მოურევს ხან რო ეს ყველაფერი გარეთ გამოდის ხონ. Ну, გეშინიათ ამისი, მიხვდით? გამოვა, ну, გეშინიათ. აი ტაძარი იმისთვის არის, რომ ჩვენი ყველა ეს უხეშობა, ჩვენი ყველა ეს ბოროტება, ჩვენი ყველა ეს რაც შეიძლება ვატარებდეთ გულში ის რა ცხონებაში გვიშლის ხელს, აი აქ უნდა გამოვიდეს. აქ უნდა გამოიყაროს და გარეთ აი უკვე გულით დამშვიდებულები უნდა გავდიოდეთ აქედან. Ну, ფიქრობთ, რომ საწუ პირველ ჯერზე სარწმუნოება არის, რომელიც ცოტა გულს მოხეშავს ხოლმე ესე და ამუატრიალებს და შემდეგ აი სიხარული და ბედნიერება იმკვიდრებს ხოლმე ჩვენს გულებში და ამიტომ საოცარი სიხარული არის და განცდა არის სიხარულის, როდესაც ადამიანი მართლმადიდებელი სარწმუნოებისა არის და ხვალ ჩვენ აი ამას ვიზეიმებ და ხვალე ვისაუბრებთ უკვე ამაზე, რას ნიშნავს ჭეშმარიტად და მართლმადიდებლის გულში არსებული ზეიმი. Ერთმა დალოცვილი, გახარებული და ბედნიერები გამყოფოთ. ამინ.